ერთმანეთი გავიცანით 5 წლის წინ ზუსტად, მე როცა ჩაუბარე თეატრალურ უნივერსიტეტში, ჩემი ლექტორი ესე ახლთავნებით საუბრობდა ხოლმე ერთ ფეხბურთელ ბიჭზე, რომელმაც ჩააბარა თეატრალში, ჯერ ეს ფაქტი უკვირდა თვითონ და მე ამბობდა, რომ ისეთი ნაწარები მოაქვს, რომ აი გოგოებს ვერ მოგაქვთო ესეთი ნაწარები და ძალიან მაინტერესებდა, ვინ იყო ეს ფეხბურთელი მწერალი ბიჭი და მე თეატრალური სეზონში შევხვდით ერთმანეთს, მაშინ ესეთი ძალიან დიდი თმა ქონდა ხუჭუჭათმა და რო დავინახე მეთქი, უი ეს არის თქვა, თან ძალიან პატარა ბიჭს ჰგავდა და ისე გავიცანით ერთმანეთი, მაგრამ ორი წლის განმავლობაში ისე ვიცნობდით, აი უბრალოდ რა ცნობები ვიყავით, შემთხვევით თუ შეხვდებოდით ხოლმე ერთმანეთს, თამაშების და ვარჯიშების გამო ძალიან იშვიათად დადიოდა ლექციებზე და რატო აქებდნენ ვერ გავიგე, მაგრამ რატო გაქებდნენ მართლა? ნაცნობები ვიყავდა რა. А არ მოწოდი თავიდან. თავიდან ვაფშე არ მოწოდ, საერთოდ არ მოწოდ ბოდიში. დეთმებით რა. მართლა რაღაცა მე თუ თავზე დიდი ესეთი და ფონიანი. არ მოწოდი ანის, ხო. ესე მიყურებდა პატარა ბავშვით რა. ხო და თავიდან სანამ ესე პირადად ვნახავდი, შევედი თვითმართველობის კაბინეტში, თეატრალში გვაქვს ესეთი კაბინეტი და იყო ორი სტუდბილეთი დარჩენილი, დაგვიანებული სტუდენტების, ერთი იყო ჩემი და ერთი იყო ამისი და ეს რა დავინახე, ჯერ ამის სურათი შევხვდა და ეს თვა რა დავინახე, მეთქის ვინა თქო და მე ძალიან ხაული თვა მქონდა და მაქედან დავინახე პირველად სურათში. მე რა იყო რომ გავიცანი ეზოში, გავიცანით ერთმანეთი, მაგრამ სულ ალბათ 5 ჯერ მეყოლება იქ თეატრალურში ნანახი. მე რა ერთხელ საბილიარდოში შემხვდა შემთხვევით, ხო? ბილიარდს თამაშობს და ჩემ მეგობარს გავყევი მეც. და იქ შევხვდით ერთმანეთს, უბრალოდ მოვიკითხეთ, იქ თმა აღარ ქონდა. ისეთი თვა აღარ ქონდა და უი მეთქი არ ყოფილა ცუდი ბიჭი თქო ვიფიქრე. რა ვისაუბრე? შენა სიტყვა. მე თავიდან ანუ თეატრალურში ისე იმდენად არც ბევრი მეგობარი ამყოლია და იშვიათად დავდიოდ საერთოდ. ვერ ვახერხებ შეაცია როგორც. მერე დაიწყო ახალი ხმა და ახალი ხმიდან ტელევიზორში ნახე, ანუ გამიხარდა რომ მეთქი აი ნაცნობი ბუმუნჩი მყავს მეთქი ნაცნობი ნახებ საზოგადოებაში და დროგა ჩერდა თითქოს და არ სადა მიდი შენთან ვარ ასრით და შენთან ვარ მე ფიქრი თითქოს გენატრება შენი შეხედა და მახსოვს მე შენი შეხედა და მუსიკალურ კონკურსშიც მონაწილეობდი. Facebook-სა იყო, ну, დიდად აქტიურობდა რა ხალხი და შემოვიდა ესე იგი ჩემ Facebook-სა და ჩემ კედელზე დაწერა, რომ მთელი გუნდი გულშემატკივრობს და რაღაცა და დავალაიქე ჩაულებრივა. სახის კედელზეც მივაწერე. ო ჩემოდიოდა ხედავდა ხო, დიდად ეწერა ეს. შენთან ვარ თანი. კარგი რა. კაი არა. მარტო Facebook-ის კედელზე დაუწერე და მე ნელ-ნელა, ანუ ჯერ ერთხელ ნახეთ ერთმანეთი, მეორედ ნახეთ, მესამედ. ხა ესე თავიდანვე ერთი ნახვით არ შეყვარებია ერთმანეთი, ხო? არც ორი ნახვით. მე არა და შენ არ ვიცი. 3-4 ნახვით ალბათ რა. პირველად ნახვის ინიციატორი. არა, პირველად ჯერ სანამ გადავწყვეტით, რომ ერთმანეთი უნდა გვენახა, ეს რომ დამიწერა Facebook-სა, დაახლოებით 4 თვე იყო გასული, რომ იმის მერე საერთოდ არ ქონია კონტაქტი და 4 თვის მერე Facebook-სა დავეკონტაქტეთ ერთმანეთს, ხო? და მითხარი ნომერი მითხარი შენია და მეც ვუთხარი ჩემი ნომერი და სიმართლე გითხრათ, მეორე დილას აღარ ვახსოვდა ეს. ნომერი ვუთხარი და მომდის უცხოვრობრიდან მესიჯი და ძალიან დავფიქრდი რომ მეთქი ნეტა ვინ არის თქო და ნუ აღმოჩნდა ჩვენი გიორგი ბატონი. თავიდან ანუ პირველი ნახვა ისეთი იყო რა, ძალიან ცოტა ხნიანი და ორივე ვერ ვიყავით მოწოდების სიმაღლეზე. წინა დღისით ცოტა ცუდი დღე ვქონდა ორივეს და მერე ნელ-ნელა ესე შევხვდით ერთმანეთს, ერთხელ, ორჯერ, სამჯერ შევხვდით ერთმანეთს. თავიდან ხა ვერც მე ვერ ვიტყოდი, ვერც ანი ბატონი ვერ იტყოდა, რომ რაღაცა შეიძლება ესეთ ურთიერთობაში გადაზდილიყო და მე უკვე რო დავფიქრდით ორივე, თან ხშირი არის ხა ჩვენ ურთიერთობაში 3 წელი გავა, ხა ცოტა ხანია რაც ერთად ვართ, ჩხუბების და ერთმანეთის დახოცვის მეტი თითქმის არაფერი არ ყოფილა რა. ანუ ეს ალბათ ჩამოყალიბდით ცოტა ხნის წინ რა. არც ისე დიდი ხანია, რაც ისე
დაუფიქრდით და მივხვდი რომ მე მევიყავი და ანიანი იყო. ფოტო. ცოტა ხანი ანუ რა, თორე თავიდან ჩეულებრივი მეგობრები ვიყავით ალბათ რა. ილაქში ალბათ ადამიანში გარეგნობა მოგწონს ეხა სხვანაირად როგორ უნდა მოგეწონოს ხო ეხა სულ ხო ვერ ხარ თავიდან არ მოეწონა და ძალიან სერიოზული ვიყავი მართლა სერიოზული ვიყავი და გეტყობა ეხა ამაცანც არა ამან ცოტათ არა ერთი არა მე სერიოზული ვიყავი თან აი სურათები რომ ნახოა ის დიდი თვები რომ აქვს რა აი რომ შემომხედავ ნუ მინიმუმ დოცენტი ვარ რა ფიზიკის ალბათ მათემატიკის Максимум профессори, тла профессор. Ара, ну, ара ვარ თორივე სერიოზული ადამიანი, მე მგონი ძალიან. Ара? ალბათ. Ара, სერიოზული იყავი. პირველ დრო შევხვდით ერთმანეთს კაფეში, დავსხედით, დავლიეთ წვენი, ხო? ეს მე მომწვა, ლუდი უნდა და ძალიან და მოერიდა პირველად რო ეთქვა. ხა გოგო შეხვდა და ლუდი მინდა, ცოტა უხერხული ეგონა ეთყობა და არ და მეც მაგად მინდა და აუ როგორ მინდა ეს. მეთქი გოდისავარო. რო გამოვედი ვერ დალი. ხა და პირველ დრო ნახეთ ერთმანეთი, მე მართლა ესე არ ყოფილა პაემლებზე არ მიყვარდა ხოლმე საერთოდ ესე დაჯდომა და საუბარი. თან ბევრი ხალხი წერდა ეხა ბევრთან ხო ხდები? ხო. ბევრს აიგნორებდა რა, როა ეს. დავჯექით დაახლოებით 1 საათი ვისაუბრეთ ესე პირველ შეხვედრაზე. მე რა დავიშალეთ, მე ვიყავი ორი კვირა წასული. საზღვარგარეთ. იქ მომწერა მე რომ მომენატრეო, ეს იტყუება რომ ვითომ თავიდან არაფერი. მე მომწერა მომენატრეო. მაშინ ვიტყუებო. ხო შეიძლება. ხოდა უი უკვე თქო, მე ძალიან გამიკვირდა და რომ ჩამოვედი, მე დავიწყოთ უკვე ყოველდღე არა, მაგრამ თავიდან მართლა იშვიათად ნახულობთ ხოლმე ერთმანეთს. მე დაახლოებით 2 თვის თუ 3 თვის შემდეგ, ხო? ძალიან ვიჩხუბეთ. აა. საერთოდ კონტაქტი არ გქონია არანაირი. მეთქი საერთოდ რატო გნახულობდი, რა მინდოდა და რაღაცები უთხარი, საშინელებები და არ გქონია დაახლოებით 1 თვე კონტაქტი ამის მერე. და მე ჩემ დაკავს ნინი ბრეგვაძეს მიწერა Facebook-ზე, ნინი მომიგდა ტელეფონი და გაიქცა და ვითომ ნინი იყო. ესე რომ მე გადავწყვიტე რომ არ მიმეწერა რომ მე ვიყავი, ვითომ ნინი ვიყავი, მაგრამ მიხვდა ახლა რა თქმა უნდა რომ მე ვიყავი და ესა გავაგზავნეთ მე ლაპარაკი ბათუმში ვიყავით მე და ნინი მაშინ. და რომ ჩამოვედი ისევ შევხვდი და ჩემი დაკარები გაებუტრენ. არა, რაც ერთ მე ლაპარაკები. ნაწყენი იყვნენ, არ ვიცი რატო. და რო შევხვდით პირველად, მივედი ჩემ დაკალებთან ერთად და ეს ნინი და ჩვენ სამი დაკალი იყო კიდე. გაუარეს ესე ჩაუარეს გვერდზე ნაცნობივით და ამის მაკას აი გადაეხუნა და აი მე როგორ მომენატრე და რაღაცები და ეს ძალიან აწყენი დარჩა და თხემდა ეუბნება ხოლმე რომ რა დაგიშავეთ ესეთი რომ არ მომესალმეთ. არა, იტყუებ. ნუ ამ დღეს მე მითხრა რომ ბევრი ვიფიქრეო და მივხვდი რომ ერთად უნდა ვიყოთო და ძალიან მინდაო რომ შენს ხალი შეუწყო ჩვენ ურთიერთობასო და მე ვთქარი რომ ნუ ცადოთ კიდევ ერთხელ და ცადეთ და იმის მერე თითქმის 3 წელია ერთად ვართ. ჯერ ერთი ამას ქონდა ტელეფონი თვითონ, ანის ქონდა ტელეფონი, ნინის არ ქონია. და მე მესიჯებოდა რა. ეხა არ უნდა აღიაროს. არა, ეგრე არ ყოფილა. არა, ეგრე იყო. ხო და მე ცოტა ხანი დაჭირდა ამ ურთიერთობის გამოსწორებას რაღაცა, როგორც ხდება ხოლმე საერთოდ. მერე უკვე იმის მერე ესეთ სერიოზული ჩხუბი ქონია სერიოზული. კი, ჩხუბის მეტი რა ქონია? სერიოზული. კი, სერიოზულის ქონია და ყველანაირი. არა, მაგნეხნიანი დაშორება აღარ ყოფილა. ხო, ნუ მოკლედ 2 წლის წინ რა, 2 წელიწად ნახევრის წინ რა დავშორდით ერთმანეთს და ერთი თვე რა გავიდა და მე შევრიგდით და მივხვდით რომ საერთოდ უნდა ყოფილიყავით, იმის მერე, ანუ სერიოზულ თემაზე არ გუჩხობია, მაგრამ მე საერთოდ ყველაფერზე ვჩხუბობ, ესეთი ვარ, აბა მაგაზე ელაპარაკე. აუ, ჯუჯუნა მაგარი. აი მაგარი, ყველაფერზე, აი, ყველაფერ თუ ყოფილიყავ რა. ვერაფერს ვერ მოაწონებ, აი, ვერაფერს ვერ მოაწონებ საერთოდ. რაღაცას მაინც გამონახავს, რომ არ მოწყოს რა.
რა უკნა რა როგორ მოვაწყოთ თქვენ მაინც მითხარით იმდენად უმნიშვნელო რაღაცეებზია ჩხუბი არა ეხა საერთოდ აღარ არის რაც ერთად ცხოვრობთ იმის მერე ჩვენს ყოველდღე აღნიშნავთ რომ საერთოდ აღარც გვიკამათია აღნიშნავთ ყოველდღე ჯდებით და თვითონ ჭიქით არა ძალიან უმნიშვნელო რაღაცეებზე ჩხუბობს რა ძირითადად მე ხელს უწყობ ხოლმე მაგრამ ნუ ჩხუბობს და ანუ ისეთი რაღაცის დათმობა მიწევს რაც რეალურად არაფერს არ წარმოადგენს რა და შეიძლება დათმო თავის მხრივ ადამიანს რა მაქინა გამომდინარე მე ვთმობ უფრო ხშირად კი არა უმეტესად მე ვთმობ მაგრამ რეალურად არაფერს არ ვთმობ იმიტომ რომ სულ მეუბნება ხოლმე რომ აი ერთ ხელ მაინც თქვი რომ არ უნდა მეჩხუბა ან არ უნდა მეთქვა ესე და მე მეუბნები რატო უნდა ვთქვა და მე ვიგონებ რაღაც მიზეზებს რომ გავიმართლო თავი რომ ბოდიში არ მომეხადა ხო კი შევეცადე ხა არა ანი არა ეჭვიანი კაი მე თვითონ ვიტყვი სანამ საშინელი ვარ სიტყვა მე ვიყავი ძალიან ეჭვიანი აი ძალიან ეჭვიანი ერთმანეთის ფეისბუქებზე რო დავდიოდით სულ ერთმანეთის უფრო ხშირად ქონდა ჩართული მე მგონი ვიდრე ჩვენი საკუთარი და აი ნათესავიც რომ მიწერდა მე უკვე მეგონა რომ ეს ვიღაც იყო და ნუ მოკლედ ჩემ გარშემო ხათაშორი ძალიან ბევრი გოგოს მოწონდა მანამდე ვიდრე ჩვენ ერთმანეთს შეხვდებოდით და ეთყობა ეს მქონდა გულში ხინჯად მქონდა ესე იგი და ფიქრობდი რომ მეთქი ხა არ გამაბრაზოს თქო ვინმე მაგრამ ხათაშორი ტყუილად მიეჭვიანია ყოველთვის ყოველთვის ტყუილად მიეჭვიანია არაზერ საბაბი არ მქონია და მე რო აღმოჩნდებოდა ხოლმე ძალიან ხშირად მწხვენოდა მაგის რომ აი ქაჯივით რო დავიკეთე არ არსებობს არაღიარები და თვითონ ეჭვიანი არის ნუ რაღაც მომენტში იყო მაგრამ დიდად შემაწუხებლად არა ნათესავებზე ჩორდებოდა ერთი ორჯერ რა ბიძაშვილებზე მამიდაშვილებზე დედა ჩემზე ჩორდებოდა ერთხელ დედა ჩემ ადამიანიკა და ვინ არისო და არა ხარ ეჭვიანი არ არა ლამაზო არ ესეთი იდილია გვაქვს ყველაფერი გამოვიარეთ ყველაფერზე ვიჩხუბეთ ყველაფერზე მოვასწარეთ საერთოდ ჩხუბი რაც არსებობს ალბათ და მაგის მერე ალბათ ეს ერთად რო გადავედით საცხოვრებლად უკვე და ხვდება რომ არა აქვს მიზეზი არაფრის ესე ტკბილობს ხოლმე ამ შორდება გვერდიდან და რაზე უნდა ვიეჭვიანო ეს დადის ჩემთან ერთად. სადაქშო სახში ვარ. მე სახში ვარ. ძირითადად სახში მიწევს ჯერ ყოფილი. არა, ჩავიჩოქე კი. აგვისტოში ვიჩხუბეთ ძალიან სერიოზულად, თვითონ როგორც ამბობს, ძალით მოვაწყოს ყველაფერი, რომ მე უფრო ლამაზი ყოფილიყავ ეს ხელის თხოვნის მომენტი. რომანტიკაში ვიხჩო. და მოკლედ ვიჩხუბეთ, ძალიან ვიკამათეთ და რამოდენიმე თხა უპასუხობდი საერთოდ, ან თუ უპასუხობდი ძალიან ცუდ რაღაცას ვეუბნებოდი და ვიყავი წყნეთში, ჩემი და ქალის დაბადების დღეზე და სხვათაშორის ამ 5 დღის განმავლობაში მაგ დღეს მივხვდი, რომ უკვე მომენატრა. და ფიქრობდი, რომ ეხლა მეთქი მივწერო, არ მივწერო, მივწერო, არ მივწერო და აი ამ ფიქრებში რომ ვიყავი, შემოვიდა ჩემი და ქალი და სიურპრიზი არისო ჩვენთვის გარეთ და ეზოში გავდივართო და მე არ ვაპირებდი გასვლას, ძალიან მციოდა და მეზარებოდა, მაგრამ ძალიან წამომაგდო ყველამ, რომ უნდა გავსულიყავი აუცილებლად და რომ გავედი ეზოში, სხვათაშორის საერთოდ არ ველოდებოდი მართლა. ნუ რა თქმა უნდა, იმ ჩხუბამდე ქონდა უკვე ნალაპარაკები, სახლის ქონდა ნაყიდი შერჩეული, რომელსაც მე ვაპირებდით ერთად გაგვეკეთებინა, მაგრამ ნუ ცოტა იწელებოდა ეს სახლის აშენების და გაკეთების მომენტი და დიდად ანუ ამ პერიოდში არ ველოდებოდი. და ასე რომ გავედი ეზოში, CPS-ზე კარი, ეზოს კარი გაიხსნა და შემოვიდა ეს დაყენებული მოძრაობის. და მე აღმოჩნდი ამდენი ხალხის გარემოცვაში შუაში და მოვიდა და დაიჩოქა და ცოლად გამომყვევი ამ კითხვა. კითუარა! კითხო ვუთხარი, მაგრამ რატო თქვი არ მახსოვს, იმიტომ რომ ანუ ეს კითხვა თვითონ მე ვეკითხებოდი რომ კითხე თქო რომ ცოლად გამომყავით ხო თუ უბრალოდ ეს ბეჭედი რომ მომაწოდე ინსტინქტურად ამოვიღე და ეს ბეჭედი რომ ქონდა ყუთში ამოვიღე და მივაწოდე, ანუ მე ვიცოდი რომ თვითონ უნდა გაეკეთებინა ხელზე და ამას მე არ ვიცოდი ეგონა რომ უკან უბრუნევდი და ძალიან შეეშიდა და ფერი გადაუვიდა სახეზე და მე რეიხსენებდა რომ იმ წამს ვიფიქრა რომ ეხლა რომ უარიე თქვა ამდენი უცხო ხალხის წინაშე
შემცხვებოდიო და დაჩოკილი წავიდოდი. აი ესე ჩაჩოკილი წავიდოდი უკვე. ფილმში ჩამოვიდოდი. ის ხალხი რამდენ ხალხს მოუყვებოდა, ხა წარმოიდგინე, ვიღაცა ტიპი ამოვიდაო. ესე ჩაიჩოკა ეს ბეჭედი. ის ბეჭედი ამოიდეს და უკან გაატანეს. ხოდა შეეშინდა, მაგრამ კარგად დამთავრდა. მე რა ეს ბეჭედი რო გამიკეთა, იყო ფეიერვერკი, ჩვენი მეგობარი ირაკლი. იოანე. იოანე ფეიერვერკი მოარტა. გარეთ ეზოს გარეთ მდგარა, ესეც ვერ გავიგე მე რა თქმა უნდა, ნუ დავიბენი გადამეკეთა გოგონა. აგონიაში იყოანი. და შევრიგდით, მაგრამ ორი დღე მეუბნებოდი შენ უგონია რომ მე თუ რა მე არ გადავიფიქრებ ამას კავაშინავდი ხოლმე. ეხაც მეუბნე. ეხლა ეხლა აღარ მეუბნებ. და მაგის მერე უკვე მეორე დღიდან დავიწყეთ ჩვენ სახლზე. მაგის მერე გავხდით რარამი ქართულად როგორ არის? ეხლა ვცხოვრობ. ეგენი გავხდით. ყველაფერი ვიცით უკვე რა, რა როგორ კეთდება. აი რემონტი, ჩამაბარ ნებისმიერი სახლი გავაკეთებ ორ თვეში თავიდან ბოლომდე ყველაფრით. გვინდოდა ქორწილი რო გავაკეთებინა, ნუ მაინც პატარა ქორწილი გვინდოდა, მაგრამ გვინდოდა ღიაცის ქვეშ ლამაზად, მაგრამ ამინდმა უკვე აღარ შეგვეწყო ხელი სახლის გაკეთება ვერ მოესწრო ისეთი ამინდების დროს და ჩვენ გვინდოდა რომ ჩვენ სახლში შევსულიყავით მარტო მაინც და ამიტომ გადავწყვიტეთ რომ ჯვარი დაგვეწერა და მეჯვარეებთან ერთად და ძალიან ახლო ადამიანებთან ერთად წავედით ყაზბეგში. ფოტოსესია გავაკეთეთ იქ. ორი დღე დავჭირ და შემდეგ ჩამოვედით და მივედით ჩვენ სახლში და რა ვიცი თუ არ გადავიფიქრეთ ზაფხულში გეგმავთ ცოტა დიდ ქორწილს და ვნახოთ. არის რომანტიული კი რაღაც დონეზე. ჩემზე მეტად არის ყოველ შემთხვევაში ეს ძალიან ხშირად მახსოვს მოულოდნელი სიურპრიზები, საჩუქრები, ესეთი რაღაცები. ყოველთვის ყოველ ჩემს დაბადების დღეზე რაღაც განსხვავებულ რაღაცებს აკეთებს და ისეთ დღეებზე და სხვათაშორის რაღაც დღესასწაულების გარეშეც უყვარს საჩუქრების გაკეთება. საჩუქრების გაკეთება მე ძალიან მიყვარს, უფრო მეტად გვსიამოვნებს, როცა ერთმანეთს უკეთებთ რაღაც საჩუქარს, მაგრამ აი რომანტიული ნამდვილად არ ვარ. ცოტა კი, ოდნა. არა, იმდენად რომანტიულობას, აი ყველა ეგეთ სასიამოვნო გრძნობას მეორე მხრიდან იმხელა ეჭვიანობა აქვს, რომ გუნდავს მე. არა მარტო. არა, ძალიან რომანტიულიანი ხავ გადავ ეგრე არ არის. ყველანაირად ყველა ასპექტში საერთოდ ცხოვრების რა, იმიტომ რომ ჩემზე მეტად უყვარს ესეთი რაღაცები, რაც მე მესიამოვნება, რაც მე მომეწონება, ჩემთვის გაკეთება. ბევრად მეტად უყვარს და ბევრად მეტად სიამოვნებს, ვიდრე ის, რომ თავის თავს რაღაცა გავუკეთოს, იგივე საჩუქარი იქნება თო. საჩუქარი, საჩუქარი. არა, ძალიან კაია, ძალიან სასიამოვნო რაღაცებია ჩვენ ცხოვრებაში ერთმანეთის მიმართ უფრო. ყველაზე დასამახსოვრებელი საჩუქარი რა შეიძლება რომ თქვა? რაც დაგამახსოვრდა ის უდა. აი საჩუქარი იყო ის, რომ ანუ ეს ნიუტზე ვერ ვიტყვი. უფრო ის იყო, რომ სახს რო ვაკეთებდით. იცი როგორ მომენტი იყო, ეხა ძალიან ბევრი გოგოა, ქალია ისეთი, რომელიც თქვათ, რომელსაც ეზარება ან არ მოწონს შენთან ერთად რაღაცების კეთება, ეხა როგორი მომენტი იყო, იცი? ყოველ დღე გქონდა აი ხან შპალერზე სიარული, ხან იატაკზე ხვდები, ხან იმაზე, ხან ამაზე და ჩემს ყველაზე დიდი საჩუქარი იყო ან ეს მხრიდან რომ ჩემთან ერთად იყო ყველაფერში საერთოდ. რომც მე თქვა რომ არ მინდა რომ სადღაც ჩემთან ერთად თქვა წამოხვიდე, ხან რატო უნდა წამოვიდეს, ანუ თქვა ცემენტს რო უყიდულობ, აი ცემენტს ხო ხვდები. მაგრამ სულ ჩემთან ერთად იყო, სულ ჩემთან ერთად აკეთებდა ყველაფერს საერთოდ და ჩემთვის ალბათ ანისთვისაც ყველაზე დიდი საჩუქარი იყო ის, რომ ჩვენ აი ჩვენი სახლი გავაკეთეთ ერთად ფაქტიურად, მე და ანი გავაკეთეთ რა ეს სახლი და ის არის ჩვენთვის საჩუქარი, რომ ეხა შეგვიძლია ერთად როგორც ჩვენ მოგვინდება ისე ვიცხოვროთ იმ სახლში რა და ერთად მოვახერხეთ ეს ყველაფერი. ჩემთვის ეს ყველაზე მეტი საჩუქარი. შეიძლება მეც ვიტყვი ჩემთვის რა იყო დასამახსოვრებელი, ესე ნიუტს ვერც მე ვერ გამოვყოფ, იმიტომ რომ ჯერ ერთის ყოველთვის ვიცით რა მოგწონს, ესე ვიგებთ ხოლმე, თქვათ ამას რა მოსწონს, მე რა მომწონს და ყოველთვის ისეთ საჩუქარს უკეთებთ ერთმანეთს, მაგრამ მე რაც დამამახსოვრდა, შარშან ახალ წელს ბათუმში მქონდა კონცერტი 31-ში და ერთი ორი თვით ადრე ვიცოდი რომ მივდიოდი მარტო.
და ძალიან წინდა, მაგრამ ვერ ვეუბნებოდი ხარ როგორ უთხრა ადამიანს, მე მიჩვეული ვარ არასდროს სახალხო სახლში არ ხვდები და ვერ ვაიძულებდი ვერაფრით, რომ ოჯახში არ შეხვედრილიყო და წამოსულიყო ჩემთან ერთად და წინა ღამემდე მეგონა რომ მივდიოდი მარტო და უკვე რომ დავემშვიდობე 30-ში მითხრა რომ დილით გამოგივი და ერთად მივდივართ და მამახსოვდა რომ ძალიან გამიხარდა და ის სამი დღე ფაქტიურად პირველად წავედით ერთად თან ეგ იყო ძალიან კარგი და თან ბათუმი ცრემლები გადმოყარა. სიხარულის ცრემლები. ცრემლები გადმოყარა ხო. და მაშინ ვიყავით თან პირველად წასული ეს ერთად რამოდენიმე დღით მარტო. სიყვარული ეხა ეხლადელი ჩემი გადმოსახედიდან ალბათ ის არის რომ ხა ვარჯიშზე ვიქნები თუ რაღაც საქმეზე ვიქნები თუ აი მარტო რო ვარ სადღაც გასული და რო ვიცი რომ სახში მივალ და ჩემი საყვარელი ადამიანი მელოდება და როგორც არ უნდა დაღლილი ვიყო და როგორც არ უნდა 500-ზე ვიყო და როგორც არ უნდა ცუდი დღე მქონდეს მაინც სახში როცა მივალ ძალიან кай ხასიათზე ვიქნები და ძალიან სასიამოვნო საღამო იქნება ჩემთვის. ეს არის დღესდღეობით ჩემთვის სიყვარული, თორე ხა სხვა დროს რა იყო, მაგას მნიშვნელობა აღარ აქვს. სიყვარული, ნუ ალბათ ჩვენი ურთიერთობიდან გამომდინარე შემიძლია რომ თქვა რა არის ჩემთვის. პირველ რიგში ალბათ ის რომ ერთმანეთის მართლა მეგობრები ვართ, აი ძალიან პირველ რიგში მინდა რომ ამას მოუყვე, როცა რაღაც ხდება, ხო, აი დაქალებთ, ახლა გარბის გოგო და უყვება ყველაფერს, მაგრამ აი მართლა არაფერი არ მაქვს ისეთი თემა, რაზეც თქვა სხვას მოუყვები პირველი და ამას არ მოუყვები და პირველ რიგში აი ეგ არის მართლა ძალიან მაგარი, რომ ესეთი ურთიერთობა გვაქვს საყვარელ ადამიანთან და რა თქმა უნდა ის რა ჩემ გვერდზე არის, აი ყველანაირ შემთხვევაში რა დროსაც არ უნდა დამჭირდეს, რაც არ უნდა იყოს და იმედი მაქვს ყველაფერში ჩემი საყვარელი ადამიანის და ეს არის ჩემთვის ყველაფერი აბსოლუტურად.